საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. ეროვნული ვალუტა მცირედით გაუფასურდა დღევანდელი ვაჭრობის შემდეგ ხვალ 17 დეკემბერს 1 დოლარი 2 ლარი და 98 თეთრი ეღირება. ლარის კურსთან დაკავშირებით დღეს შეფასებებიც გაკეთდა. საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ლარი სტაბილური იქნება. ალექსანდრე ძენელაძის თქმით, ეროვნული ვალუტის სტაბილურობის შესანარჩუნებლად ხდება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, როგორც ეროვნული ბანკის, ასევე მთავრობის მხრიდან. შეფასებები ასევე გააკეთეს კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა და ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა. მოგეხსენებათ, მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდა, ასევე არის სეზონური ფაქტორიც, გადარიცხვები მზარდია წლის ბოლო პერიოდში, ამიტომ ბუნებრივია ეს ყველაფერი გავლენის მომხდელია ლარის კურსთან მიმართებაში. ალბათ მთავარი ფაქტორი მაინც არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, თუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნაკადი იქნა სტაბილურ დონეზე, ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ კურსიც იქნება შესაბამის მაჩვენებელზეც შენარჩუნებული. ეს განცდა ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, იმისათვის, რომ შესაბამისად მოახდინოს ფასების კორექტირებაც. მე მგონია, რომ გარკვეულმა ეს ალბათ გარკვეული პერიოდის მერე სტატისტიკას ვნახავთ, გარკვეული კატეგორიის ჩვენმა მოქალაქეებმა თუ ბიზნესმა რეფინანსირება მოახდინა ლარის ესხების დოლარში, იმიტომ რომ დოლარში და ევროში 5-6%-ად ხელმისაწვდომი გახდა და გაიზარდა დოლარის უცხოურ ვალუტაში რესურსების ხელმისაწვდომობა. იცით, რომ თუნდაც ეროვნულმა ბანკმა 30-დან 25%-ამდე შეამცირა დარეზერვება დეპოზიტებზე. შესაბამისად, თუ ეს ნაბიჯები კიდევ გაგრძელდება, მეგულისხმობ რეგულაციების შემსუბუქებას, მეგულისხმობ აი ამ დარეზერვებული 20%-ის კიდევ დაწევას, თუნდაც 15%-ამდე, მე მგონია, რომ ლარის სტაბილურობა კიდევ უფრო გაგრძელდება. ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოს აერივით სჭირდება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნოვამ განაცხადა. კითხვაზე გეგმავს თუ არა სახელმწიფო ინვესტორებთან ხელშეკრულების გაწყვეტას, მინისტრმა უპასუხა, რომ მოვლენებს წინ არ გაუსწრებს, რადგან ინვესტორს ჯერ დედლაინი აქვს. შეგახსენებთ, შიდა კაპიტალის შევსების და სასწავლო ხელშეკრულების ხელმოწერის ვადა დღეს იწურება. წლის ბოლომდე კი პროექტის ეგრეთ წოდებული ფინანსური დახურვა უნდა მოხდეს. ბუნებრივია, BMG-მ თემა როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ასევე ანაკლის კონსორციუმში მოიკითხა, თუმცა ამ დრომდე მხარეებს თემაზე კომენტარი არ გაუკეთებიათ. ნათია თურნავა დღეს ერთადერთი ადამიანი აღმოჩნდა, ვინც ანაკლის სპორტზე ისაუბრა. მე არ მინდა გავასწრო მოვლენებს. მიუხედავად იმისა, რომ სულ რამოდენიმე დღე არის დარჩენილი პრაქტიკულად ვიდრე ინვესტორის გარკვეული დედლაინები ამოიწურება, მე მაინც არ მინდა, რომ ესე იგი ვისაუბრო ნაადრევად და აქედან გამომდინარე დავაცადოთ ეს ფორმალური დედლაინი დადგეს და შემდეგ რა თქმა უნდა სამთავრობო გუნდი შევიკრიბებით და ნახავთ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ყოველთ აუცილებელი პროექტი ბოლოს და ბოლოს განხორციელდეს. ეს პროექტი გადმიანდა 2017 წლიდან ხდება გადავადება ინვესტორის მოთხოვნით ამ ვადების. პირველი ვადით, რომლითაც იყო ეს ასე თქვა ტენდერი შემდგარი, მომავალ წელს უკვე პირველი ეტაპი უნდა ყოფილიყო წყობაში და პორტი გვექნებოდა ღრმაწყლოვანი. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. ეს არის ძალიან პრიორიტეტული და სტრატეგიული პროექტი. 2019 წელს დასაკუთრებული ქონების ყველაზე დიდი ნაწილი მევახშეთა სასარგებლოდ გაიყიდა. საზოგადოება და ბანკებმა 2019 წლის 10 თვეში დასაკუთრებული ქონების შესახებ მიმოხილვა გამოაქვეყნა. აღსანიშნავია, რომ 2017 წლის შემდეგ დასაკუთრებული უძრავი ქონების რაოდენობა შემცირების ტენდენციით გამოირჩევა. უფრო ვრცლად როგორია მონაცემები და რა რეკომენდაციები აქვს არასამთავრობო სალომე მეცხვარიშვილი გეტყვის. სალომე, გამარჯვება გისმენთ. მოგესალმებით ბექა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემებით 2019 წლის 10 თვეში სულ 1029 უძრავი ქონების დასაკუთრება მოხდა, რომლის 49%-ით, ანუ 514 ქონება კერძო მევახშეების სასარგებლოდ გაიყიდა. კომერციულ ბანკებზე 411, ანუ მთლიანი დასაკუთრებული ქონების 40% მოდის. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ამ კუთხით კი მიკროსაფინანსოებზე მოდის. აღსრულების ბიუროს მონაცემებით 10 თვეში მიკროსაფინანსოებმა 114 უძრავი ქონება, ანუ მთლიანი დასაკუთრებული ქონების 11% დაისაკუთრეს. ამასთან სტატისტიკა აჩვენებს, რომ 2017 წლის შემდეგ დასაკუთრებული უძრავი ქონების რაოდენობა შემცირების ტენდენციით გამოირჩევა. 2017 წელს 1695, ხოლო 2018-ში კი 1395 ქონება გასხვის და აუქციონის წესით. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკებში მიაჩნიათ, რომ ეგრეთ წოდებული მევახშეების სექტორი საქართველოში ფაქტობრივად დაურეგულირებელია, რეგულირდება მხოლოდ იმ კერძო იპოთეკარების სექტორი, რომელთა მიერ გაცემული სესხების რაოდენობა აღემატება 20-ს, ხოლო ეგრეთ წოდებული წვრილი იპოთეკარების სექტორის შესახებ მონაცემები არ არსებობს.
დილოვანი სექტორი, კერძო მევახშეების შედარებით შემცირებულია, მათი წილი არა, მაგრამ რაოდენობრივად მცირდება როგორც მევახშეების, ასევე ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ დაპატრონებული უძრავი ქონების რაოდენობა, თუმცა საკმაოდ მსხვილი სექტორია, ჭრილოვანი ფინანსური სექტორის ცალკე სეგმენტია, რომელიც აღურიცხავია ფაქტობრივად. ჩვენ არ ვიცით, რამდენი პორტფელია გასესხებული, რაოდენობით სესხია გაცემული რამდენ ადამიანზე. საბანკო ასოციაციაში კი ამბობენ, რომ დასაკუთრებული ქონების კუთხით ეგრეთ წოდებული მევახშეები ისედაც ჭარბობენ საბანკო სფეროს, თან იმის გათვალისწინებით, რომ კომერციული ბანკების პორტფელი ბევრად უფრო მოცულობითია, ვიდრე სხვა სექტორების პორტფელი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კომერციულ ბანკებს ხარისხობრივად ბევრად უკეთესი პორტფელი აქვთ, ვიდრე მიკროსაფინანსოებს და ეგრეთ წოდებულ მევახშეებს აცხადებენ საბანკო ასოციაციაში. საბანკო სესხებთან დაკავშირებით წელს გამოსახლება არ ყოფილა, საერთოდ არ ყოფილა გამოსახლება, ანუ მხოლოდ აუქციონით არ არის აუცილებელი, რომ ვიმსჯელოთ. და მესამე საკითხი არის პროცედურებიდან გამომდინარე, თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ იმ უძრავი ქონების წილი, რომელიც წელს დაიწყო, თქვა, სასამართლო პროცესი და წელსვე დასრულდა, არის თითზე ჩამოსათვლელი. რეალურად აღნიშნული პროცესები იქნებოდა შარშან იმაზე ადრე უფრო დაწყებული. ფაქტია, რომ ოფიციალური მონაცემებით დასაკუთრებული ქონებების მიხედვით ის მიმართულება ლიდერობს, რომელიც შედარებით ნაკლებად რეგულირებულია, თუმცა სრულ სურათ შესაძლოა ვერც ეს მონაცემები გვაძლევდეს, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც საზოგადოება და ბანკებში ამბობენ, არსებობს დაურეგისტრირებელი და არასათანადოდ რეგულირებული ფიზიკური და იურიდიული პირების მონაცემები, რომლებიც რეალურად ფულის გასესხებით შეიძლება იყვნენ დაკავებული და არსად არ ფიქსირდებოდნენ. მადლობა სალოვე მეცხვარიშვილს. სტუმარ მასპინძლობა და უძრავი ქონების ინდუსტრია, ბიზნეს პროცესების აუთსორსინგი, ფეხსაცმლის და ტანსაცმლის ინდუსტრია, ელექტრონული მოწყობილობების წარმოება და ავტონაწილების და საჰაერო ნაწილების წარმოება, ლოჯისტიკა და ენერგეტიკა. ეს სექტორები და სფეროების სააგენტომ აწარმოეს საქართველოში პრიორიტეტულად დაასახელა რესურსების მობილიზება სწორედ ამ სფეროებში გეგმავს. დღესვე პრეზენტაციაზე მისულებს ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიმდინარე და უკვე განხორციელებული მარკეტინგული აქტივობების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია, რას და საიდან ელოდება მომდევნო 2 წლის განმავლობაში აწარმოეს საქართველოში. ეს შეგვიძლია ჩვენი სიუჟეტიდან ნახოთ. ბლუმბერგის აუდიტორიამ ევროპის საინვესტიციო ბანკის, ბრიტიშ პეტროლიუმის და კიდევ სხვა საერთაშორისო ფინანსური ჯგუფების ხელმძღვანელებისგან უკვე იცის, რომ საინვესტიციო პროექტებით დატვირთული ხალხისთვის საქართველო ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანაა, სადაც მათ სტაბილური ბიზნეს ურთიერთობების აწყობა შეუძლიათ. ასეთი შინაარსით გაჯერებული გზავნილი აქვს ამ სარეკლამო ვიდეო რგოლს და იმ საინვესტიციო სტრატეგიას, რაც საზოგადოება სააგენტომ აწარმოეს საქართველოში ბლუმბერგისთვის მომზადებულ საინფორმაციო კამპანიასთან ერთად გააცნო. გეგმა ასეთია, მომდევნო 2 წლის განმავლობაში აწარმოეს საქართველომ 225 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა მოიზიდოს ისეთ სექტორებში, როგორიც არის სასტუმროები და უძრავი ქონება, ბიზნეს სერვისების აუთსორსინგი, ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის წარმოება, ასევე ელექტრონაწილების, ავტო და თვითმფრინავების ნაწილების წარმოება და ტრადიციული დარგები, ენერგეტიკა და ლოგისტიკა. Invest in Georgia's ბრენდის ფარგლებში, რომელიც მოქმედებს აწარმოეს საქართველოში სააგენტოს ხოლგის ქვეშ, არის ერთი კონკრეტული გეგმა აღებული, რომელიც რა თქმა უნდა არ ნიშნავს მთლიანად ჩვენი ეკონომიკური გუნდის საინვესტიციო გეგმას, რომელიც გაცილებით უფრო ფართოა, მაგრამ მხოლოდ ამ კომპონენტში ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს 2 წელიწადში დამატებით ახალი 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, 3500 სამუშაო ადგილი შეიქმნება მაღალ ანაზღაურებად, მაღალ ტექნოლოგიურ და ტრადიციულ დარგებში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, რომ შემოვიდეს ქვეყანაში ისეთი ინვესტიციები, რომლებიც პირველ რიგში ქმნის მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილებს, ტოვებს ქვეყანაში ცოდნას, შემოაქვს ტექნოლოგიები და არიან ექსპორტზე ორიენტირებული. შესაბამისად, ზუსტად ამ პრინციპებზე დაფუძნებით ჩვენ გვყავს შერჩეული საინვესტიციო კომპანიები. ჩვენ ზოგადად კომპანიის სახელებს არ ვასახელებთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და ზოგადად ესეთი პოლიტიკა აქვს კომპანიებს. უფრო მეტ კონკრეტიკას 2020 წლიდან უნდა ველოდოთ. მანამდე კი აწარმოეს საქართველოსთან თანამშრომლობის გამოცდილებაზე დაყრდნობით გეგმებს ერთ-ერთი მოქმედი ინვესტორი გვიზიარებს.
ჩვენ კავკასიის რეგიონში მზის პანელების ერთადერთი მწარმოებლები ვართ და ქუთაისში ჩვენი ქარხნის საწარმოო სიმძლავრეების გაზრდას ვაპირებთ. დღეს წარმოდობა 500 მეგავატი სიმძლავრეა. 2021 წლამდე კი ამაჩვენებლის 800 მეგავატამდე გაზრდა გვინდა და ამ მიზნით აწარმოეს საქართველოსთან თანამშრომლობას გვეგმავთ. აწარმოეს საქართველოში ინვესტორებს ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურებას. შესაბამისად, სახელმწიფო უწყებებთან ბიუროკრატიული ბარიერების დაძლევაში დახმარებას პირდება. აღსანიშნავია, რომ სააგენტოს მიერ დღეს გაჟღერებული საინვესტიციო სტრატეგია კერძო სექტორთან ურთიერთობისთვის ერთადერთი ხაზი არ არის. ბიზნესმა უკვე იცის, რომ აწარმოეს საქართველოში მათ საკრედიტო საგარანტიო სქემას, ანუ სესხის აღებისას, კონკრეტული პირობებით გარანტორად გამოსვლას თავაზობს, თუმცა პროგრამას ბენეფიციარი მაინც არ ჰყავს. ჩვენი მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან მექანიზმი არის ამუშავებული, ბანკების ხელშეკრულება მოწერილი, ზუსტად იმის და გამო რომ აქტივობა იყო დაბალი პირველ, ესე ვთქვათ, ამოქმედებიდან პირველი 4 თვის განმავლობაში, ეხლა მუშაობთ რა თქმა უნდა ბანკებთან და ასევე კერძო სექტორთან, რომ მოვიკლოთ ამის კონკრეტული მიზეზები და სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე მეტი კონკურსანტი ყავდეს ამ პროგრამას. საკრედიტო საგარანტიო სქემის შედეგებს წელს ალბათ ვეღარ დავითვლით. 2020-2021 წლებისთვის სააგენტო საინვესტიციო სტრატეგია კი გვეუბნება, რომ დასახელებულ პერიოდში საქართველოს 10-მდე მსხვილი და 20-მდე საშუალო ბიზნეს პროექტი უნდა ჩაიბაროს. საქართველოს პრეზიდენტის მესტიის ყოფილი რეზიდენციის შენობა გასულ კვირას საჯარო აუქციონზე 7.510.000 ლარად გაიყიდა. აუქციონზე დაფიქსირებული ფასი მის საწყის ღირებულებასთან შედარებით 308%-ით მეტი იყო. რადგანაც რამდენიმე საათის განმავლობაში 4 პოტენციური მყიდველი ერთმანეთს ობიექტზე უფრო მაღალი ფასის დაფიქსირებაში ეჯიბრებოდა. საბოლოოდ აუქციონში გამარჯვება კომპანია აიღვინის სახლმა მოიპოვა. რას გეგმავენ რეზიდენციის ახლანდელი მფლობელები, როგორია მათი გათვლები და როდის დაიწყება მესტიის რეზიდენციის ტერიტორიაზე ახალი პროექტის განხორციელება. ანუკა ჯოხაძე საუბრა აუქციონში გამარჯვებული კომპანიის მფლობელს ანუკას აღამოშილებს. ბექა გამარჯობა. სანამ უშუალოდ გეგმებზე გადავალთ, მოდი უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს მესტიის რეზიდენციის ახლანდელ მფლობელთან დაკავშირებით. შეპესე აიღვინის სახლი 2014 წელს დაფუძნებული კომპანიაა, რომელსაც ზოლტფილიში მდებარე სასტუმრო და რესტორანი ვინოტელი ეკუთვნის. კომპანიის დამფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი ბიზნესმენი ბენო ქაშაკაშვილია. აუქციონში გამარჯვებით კომპანია ვალდებულებას კი სრულობს მესტიაში 42 თვის ვადაში ფუნქციონირებადი სასტუმრო შექმნას. თანხის გადახდა კი 45 კალენდარული დღის ვადაში უნდა მოხდეს. როგორც ქაშაკაშვილი ამბობს, 42 თვიანი ვადა ამ პროექტის განსახორციელებლად გონივრული ვადაა, რადგან სვანეთში არსებული კლიმატური პირობები ადგილზე პროექტის მცირე ვადებში განხორციელებას ხელს უშლის. მისი თქმით, პროექტზე მუშაობა 2020 წლის ზაფხულიდან დაიწყება, ხოლო რაც შეეხება ფინანსურ ნაწილს, ბიზნესმენი წინასწარ პროექტის განსახორციელებლად საჭირო თანხებს ვერ ასახელებს. მოგეხსენებათ, სვანეთში უკვე ზამთარია, ტოპოგეგმაც კი პრობლემაა გააკეთო. პროექტი აზში, იდეაში არსებობს მხოლოდ, ეს უნდა იყოს სასტუმრო. ეს არ იქნება რაღაც კორპუსი, რომელიც ამ ლამაზ ადგილს, ისტორიულ ადგილს არ შეესაბამება. შემიძლია გითხრათ, ეს იქნება არსებული შენობის ტიპის რაღაც ტაუნჰაუსი, არის ახლა მოდაში ესეთი სიტყვა. იმ ტიპის სასტუმრო. განახლება რო დაჭირდება ფაქტია. ახლა 9 წელიწადი ესე ნახევრად იუმორი თქვი, მართლა არც პრეზიდენტი ყოფილა, მაგრამ არც არავის არ უცხოვრია შიგნით და გესმით ახლა ესეთი სვანური 9 ზამთრის მერე როგორი პრობლემები იქნება, მაგრამ ჩემი აზრით მზად ვართ ამ პრობლემისათვის ზაფხულიდან რომ მივხედოთ. რა თქმა უნდა, მხოლოდ მესტიის რეზიდენცია არ ყოფილა ჩვენი საუბრის თემა. ვინოტელის მფლობელმა ჩვენთან 2019 წელი შეაფასა, რომელიც უკვე დასასრულს უახლოვდება. ქაშაკაშვილის თქმით, 2019 წელი ერთ-ერთი რთული წელი იყო. ერთ-ერთ გამოწვევად ბიზნესმენი რუსულ ავიასანქციებს ასახელებს, რომელიც როგორც მცირე, ისე მსხვილ ბიზნესს შეეხო. ამ ეკონომიურმა სტაგნაციამ, რაც რეისების გაოქმებასთან იყო დაკავშირებული, სერიოზულად დაგვაზარალა ყველა ჩვენთაგანი. მე არ ვამბობ სასტუმროს ჩართულობას, მე ვამბობ ნებისმიერი ტაქსის მძღოლი გინდათ, ნებისმიერი ქართველი გიდი, ეს სასტუმროს ნომრები, რა თქმა უნდა, რომლებიც აი წარმოიდგინეთ, რომ მილიარდებზე აქვს საუბარი, ლარებში გეუბნებით და შეგვიძლია ვთქვა, რომ ძალიან ადვილი დათვლით მინიმუმ 1 მილიარდი ევრო დაიკარგა ჩვენი ბიუჯეტიდან.
კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ბიზნესმენმა BMG-სთან ისაუბრა ბიზნესის საჭიროებებია. რა სჭირდება დღეს ბიზნესი იმისთვის, რომ განვითარდეს? კითხვაზე გაშეკაშვილი პასუხობს, რომ მნიშვნელოვანია ხელშეწყობა და ყურადღება, რომელსაც ბიზნესმენები მთავრობისგან ელოდებიან. ეს ხელშეწყობა კი მისი განმარტებით ის სახელმწიფო პროგრამებია, რომელსაც ხელისუფლება დღეს ბიზნესის განვითარებისთვის ახორციელებს. ჩემი აზრით, ბიზნეს სჭირდება ძალიან ერთი ჯადოსნური სიტყვა ხელშეწყობა. ხელშეწყობა ეს არის საბრუნავი სახსრები. ხელშეწყობა ეს არის კარტ ბლანში. ბიზნეს სჭირდება სტარტაპი, რომელიც დაწყებულია და სხვათა შორის მე ვერ მოხვდი. მიუხედავად აი კარგი არგუმენტია, ყველა არ მაკლია არაფერი, სტარტაპის დაფინანსება ვერ ავიღე. ამ გადაწყვეტილებებს, რომელიც მიმდინარეობს რამოდენიმე წელიწადია ბიზნესის ხელშეწყობის კუთხით, აუცილებლად ექნება შედეგები სულ მალე, იმიტომ რომ დაახლოებით ეს მოიცავს მინიმუმ 5 წლიან პერიოდს. ინვესტიცია, რეალიზაცია, პროექტის მომზადება, თანხის მოზიდვა, ჩადება, ინვესტორის შემოყვანა. და ბოლოს, რა თქმა უნდა, მოვიკითხეთ ბიზნესმენის გეგმები პოლიტიკასთან დაკავშირებით. ალბათ გვახსოვს, რომ ქართული ოცნების საარჩევნო სიის მიხედვით სოფო კაცარავას ადგილი პარლამენტში ამ სიაში 53-ე ნომრად ჩაწერილ ბენო ქაშაკაშვილს უნდა დაეკავებინა. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ქაშაკაშვილმა ქართული ოცნების პროპორციული სიით პარლამენტის წევრის მანდატის მიღებაზე უარი განაცხადა. ამის მიუხედავად, ბიზნესმენი ჩვენთან საუბარში მომავალში პოლიტიკაში წასვლას მაინც აანონსებს, თუმცა ზუსტ თარიღს არ ასახერებს. მხოლოდ იმას ამბობს, რომ ეს არც თუ ისე შორეული პერსპექტივაა. დიდი მადლობა ანუკა. ჩვენ განვაგრძობთ საქმის კურსს ისტორიული ნაბანო სამეფო აბასთუმანი 2021 წლის გაზაფხულზე გაიხსნება. ამის შესახებ BMG-ს რედიქსში განუცხადეს, რომელიც ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილს ეკუთვნის. კომპანიის ინფორმაციით რედიქსმა ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები 2018 წელს დაიწყო. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 12 მილიონი დოლარია. ამ ეტაპზე ადგილზე 25 ადამიანია დასაქმებული, ძირითადად ადგილობრივები, ხოლო გახსნის შემდგომ კი 35 ადამიანი დასაქმდება. 2019 წლის მესამე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 91 ლარი და 60 თეთრით გაიზარდა და 1217 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. ამის შესახებ ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასების ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა სექტორში. საქმიანობების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი ფიქსირდება შემდეგ დარგებში: მშენებლობა 2008 ლარი, ინფორმაცია და კომუნიკაცია 1958 ლარი, პროფესიული სამეცნიერო ტექნიკური საქმიანობა 1936 ლარი და საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობა 1898 ლარი. ამასთან საანგარიშო პერიოდში ქალების საშუალო ხელფასი 924 ლარით, ხოლო კაცების 1475 ლარით განისაზღვრა. 2019 წლის ნოემბერში კი წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 2 ლარი და 70 თეთრით გაიზარდა. კერძოდ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ნოემბერში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 195 ლარს და 60 თეთრს შეადგენს, მაშინ როცა ოქტომბერში ეს მაჩვენებელი 192 ლარი და 90 თეთრი იყო. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ნოემბერში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 21 ლარი და 30 თეთრით არის გაზრდილი. კერძოდ 2018 წლის ნოემბერში ეს მონაცემი 174 ლარი და 30 თეთრი იყო. წელსაც ყველაფერი გაკეთდება, შეძლების დაგვარად, რომ ენგურჰესის მეშვეობით ჩვენს აფხაზ ძმებს და დებს დავეხმაროთ. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნოვამ განაცხადა. ინფორმაციისთვის 2021 წლის გაზაფხულზე ენგურჰესი და მისი გვირაბის რეაბილიტაცია იწყება, რის გამოც სავარაუდოდ 3 თვით გაჩერდება აღნიშნული სამუშაოების ჩატარება, რამდენიმე წელი იგეგმება. თქვენ იცით, რომ ჩვენ მათ შორის ჩვენი ენგურჰესის მეშვეობით, რომელიც ემსახურება სრულად საქართველოს, ერთიან საქართველოს, ყოველთვის ვეხმარებით ჩვენ აფხაზ დებს და ძმებს. წელსაც ყველაფერი გაკეთდება შეძლების დაგვარად, არსებული ჰიდროლოგიის და წყლის მარაგის გათვალისწინებით, რომ ეს პრინციპი შესრულდეს. და გადაცემის ბოლოს ქართული სოციალური ქსელი, რომელიც უკვე 1 წელია ბაზარზეა და 20,000-ზე მეტი მომხმარებელი ხავს, სწორედ ფიცი მოიკითხა დღეს საქმის კურსმა. ის მისი ანალოგებისგან იმით განსხვავდება, რომ არ გააჩნია დამეგობრებით ეგრეთ წოდებული დაფოლოების სისტემა. ფიცი მთლიანად დამოკიდებულია ლოკაციაზე და საშუალებას გაძლევთ გაიგოთ თუ რას ფიქრობენ ადამიანები მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. რა პერსპექტივები აქვს სტარტაპს და როდის აპირებს ევროპის და ამერიკის ბაზარზე აქტიურად შესვლას? ლევან თაღიაშვილი ესაუბრა ფიცის დამფუძნებელს ნიკო კვარაცხელიას.
ფიცი არის ლოკაციაზე დაფუძნებული პლატფორმა, რომელიც ხალხს აძლევს საშუალებას, რომ ძალიან სწრაფად მიიღონ ინფორმაცია. ფიციზე არ არსებობს დამოუკიდებლობის დაფოლოვების სისტემა. ფიციზე არ არის friend request-ების გაგზავნა საჭირო, არ არის დაფოლოვება საჭირო, არ არის მეგობრებში დამატება და ასე შემდეგ. ეგ ყველაფერი ფიციზე არ არის საჭირო, იმიტომ რომ ფიცი არის თავიდან ბოლომდე მიბმული ლოკაციაზე. წარმოიდგინე, შენ იმყოფები თბილისში, შენ შეგიძლია გადახვიდე ნიუ-იორკის ფიდზე, ანუ ნიუ-იორკის ლოკაცია რომ ამოვირჩიოთ და შეგიძლია რომ ნახო რაზე ლაპარაკობენ ნიუ-იორკში, რას წერენ ნიუ-იორკში, შეგიძლია რომ შეეხმიანო იმ ხალხს, რომლებიც მად იმყოფებიან, შეგიძლია მიწერო, როგორც ნიუ-იორკს აქვს თავისი ფიდი, ეგრე აქვს თბილისს თავისი ფიდი, ქუთაისს აქვს თავისი ფიდი, ყველა სოფელსაც კი, აი სულ პატარა სოფლებსაც კი აქვს თავიანთი ფიდი. უამრავი სხვადასხვა ფუნქციონალი დაგვემატა და სხვადასხვა სერვისებს თავაზობ ჩვენს მოხმარებლებს. სიტყვაზე ფიციზე არის შესაძლებელი პირდაპირ ეთერების გაკეთება, ფიციზე გვაქვს მესენჯერი, ჩვენი პირადი დაცული, ძალიან დაცული მესენჯერი. პროდუქტი არის გლობალური, ანუ ჩვენი გათვლა გრძელვადიანი, არავითარ შემთხვევაში არ არის საქართველოს ფარგლებში დარჩენა. ჩვენ უკვე ყავს დაახლოებით 20,000 მომხმარებელი, 20,000 გადასცა ეს მომხმარებლების რაოდენობა. ეს მომხმარებლები ყველანი არიან, ვინც მოვიდნენ თვითონ, გაიგეს თვითონ ამ პროდუქტზე. ძალიან სწრაფად ვიზრდებით, როგორც კომპანია. ძალიან ეხლაც ძალიან აქტიურად აგვყავს თანამშრომლები, დეველოპერები, დიზაინერები, ასე შემდეგ. უკვე ყავს ჩვენ 30 თანამშრომელზე უფრო მეტი. ჩვენ ვართ ინტერნაციონალური კომპანია. ძალიან ბევრი ჩვენი თანამშრომლები არიან საზღვარგარეთ, აუთსორსზე მუშაობენ ჩვენთან. ზოგი ცხოვრობენ სხვა ქვეყნებში, ევროპაში, ასე შემდეგ და ჩვენ ერთად მუშაობთ. ამერიკელი თანამშრომლებიც ყავს. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი დიზაინერი იყო Android-ის დიზაინერი, Skype-ის დიზაინერი, Microsoft-ში აქ ნამუშევარი უზარმაზარი გამოცდილებით არის. ახალი წლის შემდეგ ჩვენ ვაპირებთ უკვე მარკეტინგის დაწყებას, საქართველოს გარეთ ვაპირებთ გასვლას. ძალიან დიდი ინტერესი არის სხვადასხვა უცხოელებისგან, რომლებიც ფიცის იყენებენ და ფიციზე დღესდღეობით შემოდიან. ძალიან დიდი ინტერესი გვაქვს და აქვთ და ჩვენი გრძელვადიანი გეგმა არის ის, რომ მომავალი წლიდან უკვე დავიწყოთ ევროპაზე და ამერიკაზე მუშაობა. წარმატებები ნიკო კვარაცხელიას და ფიცის გუნდს საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ნახვამდის.